ახლები აქ უნდა დავასრულოთ, მაგრამ სპორტის თემატიკა იმედის დილაში უნდა დავტოვოთ, მოგეხსენებათ, ორშაბათია, იყო 13 მაისი, ეს არის საკრალური თარიღი ქართული სპორტის ისტორიაში, განსაკუთრებით ფეხბურთის ისტორიაში, თასების მფლობელთა თასი მოიგო დინამო თბილისმა 91 წლის 13 მაისს დუსელდორფში, იენას კალცაისის წინააღმდეგ. დღეს ჩვენი სტუმარი არის მამუკა კვარაცხელია, რომელმაც აი იმ ლეგენდარული თბილისის დინამოს კაპიტნის ალექსანდრე ჩიუაძის შესახებ დაწერა წიგნი სათაურით პროფესორი. ძალიან ბევრი კითხვა დაგვიმიგროვდა პირადად მე მამუკა შენთან, მაგრამ მითხარი, გაგიჭირდა თუ არა სახელის დარქმევა ამ წიგნისთვის და რატომ პროფესორი? პროფესორი თამაშისას ერქვა ჩიუაძეს და არქეს სვათაშორის რუსმა ჟურნალისტებმა და ძალიან ადვილი იყო სათაურის შერჩევა. წიგნი დაწერა კი გამიჭირდა. წიგნის დაწერა გაგიჭირდებოდა. იცით რა, თან ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, ხო ჩვენ სხვა ვეტერანებს არ ვაკნინებთ, მაგრამ გამორჩეული კაპიტნის შესახებ დაწერა მაინც ცოტა რთულია. აი შენ გადაწყვეტილების მიღების დროს რაზე ჭოჭმანობდი? რა არის იცით, საშა მომოწე გახდება 70 წლის. ხო და ჩვენმა სასიხადულო კოლეგამ დემიკოლოლაძემ რამდენიმე წელი წინ გააკეთა წიგნი. მაგრამ მე მინდა უფრო ავტობიოგრაფიული წიგნი შექმნა, სადაც საშა ილაპარაკებდა პრაქტიკულად ყველაფერზე და სულ რო საუბრობდით ხოლმე წიგნის დაწერაზე, სულა ესე არ თან ხდებოდა, იმიტომ რომ იმდენი რამე მინდა ვილაპარაკო და ყველაფერს ვერ ვილაპარაკებ. თან ყველაფერს ვერ ვიტყვი. ხო გასაგებია, საბჭოთა კავშირში ცხოვრობდით. ისეთი ქვეყანა იყო, რომ ბევრი ისეთი რაღაცები ხდებოდა, რომ მართლა ვერ იტყოდი. მაგრამ ნენელა რაღაცები თქვით და მე მგონი кай წიგნი გამოვიდა რა. აი ყველაზე მოულოდნელ შენი პროფესიიდან გამომდინარე, ზუსტად ვიცი რომ ბევრი რამ იცოდი ბატონი ალექსანდრე ჩიუაძის შესახებ. იყო თუ არა რამე ისეთი დეტალი, რომელიც წერის პროცესში აღმოაჩინე შენთვის და იყო მოულოდნელო? კი, ბევრი დეტალები იყო განსაკუთრებით მის ბავშვობასთან დაკავშირებით და უშუალოდ ვინახულე ის ადგილი, სადაც ფეხი აიდგა, სადაც პირველი გოლი გაიტანა, სადაც ის კორპუსი, სადაც საშას ოდესღა ცხოვრობდა და ის საოცარი ატმოსფერო, რომელიც აი ჩვენ შეიძლება ვნახოთ ეგნითან. კი ბატონო. მადლობა. რამე დაგხვდათ აი ატმოსფერო და რამე თუ დაგხვდათ სცენი რა არის იცით, ნოსტალგია საშინელი, იმიტომ რომ მეც თბილისურ ეზოში გავიზარდე და საშამრობით აი აქ არც ერთი ხი არ იდგაო. ჩვენი მეზობლებიო, ან ჩვენ ეზოშიო, დიდი ეზოა რა, მაგრამ უკვე ხეები დგას იქ რაღაც ბავშვებს გასართობი რაღაცა. მანქანებსაც კი არ აყენებდნენ, სახაუნდე გარეთ აყენებდნენ, ჩვენ ფეხბურთი გვეთამაშიო რა. წარმოიდგინეთ და ესეთი საოცარი ისტორია. საშა ჭადრაკს თამაშობდა, ძალიან ნიჭი იყო, სკოლაში კარგად სწავლობდა, ჭადრაკს თამაშობდა და მაშინ ეს იყო საბჭოთა კავშირში, წრეზე უნდა გეულვა უცილებლად რა. ხო და ერთხელაც რო თამაშობენ უფროსები ამავე ეზოში, ფრიდონ სულაბერძე ჩვენ სასიგადულო მოცეკვავეს ფეხი ეტკინა. ხო და საშა შემოვიდა, ესე ამოჩრილი აქვს ჭადრაკის დაფა. ხო და შახმატის მოდი აქ უფროსებმა უთხეს, მოდი ერთი ითამაშეო რა. ხო და ჩვეულებრივ თბილისურად აიკეცა შარლის ტოტებით უფლებით დაიწყო თამაში და 6-დან 4 გოლი შეაგდო და გაგიჟნენ ეს უფროსები. ამას რა უნდა ჭადრაკზე უნდა ჭადრაკის დაფა გადაუგდეს ეზოში. დავიდნენ მამამისა და უთხესო, ე ფეგურძე მიიყვანეო და აიქიდან დაიწყო ეს საშესრულე. მაგრამ ჭადრაკის აზროვნება რა თქმა უნდა ძალიან დაეხმარა და წაადგა ბატონ ალექსანდრეს. კიდე თუნდაც ამ სტატუსის მოპოვებაში პროფესორი. კი, კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ბევრ ფეგურძეს წაადგა სათავეში ჭადრაკი და კიდე ერთი საინტერესო მომენტია, ინტერნაციონალური ეზო იყო საშა მეუბნება, რომ ყველა ერის წარმომადგენლები იყვნენ და სამი ძმა, ესე იგი სომეხი მეზობელი მყავდაო და სამი ძმები იყვნენ ჩემი ტოლებიო. და დედამისი დაუძახდა სომხურად, ამოდით გეყოფათ საჭმელი ჭამეთო რა და აღვაბოდიო მეც რომ ერთად ჭამდითო და ამ სომხურში გავიწაფე კარგათო და როცა არ ერევნის არაც ვეთამაშებოდითო. ისენი რომ დაარტყი ბიჭო და ის ეგრე მე ხვდებოდიო და ეგრე ვასწრებდიო და გიждდებოდნენ სომხები როგორ ყველაფერს კითხულობსო რა და ესეთი სახალხო მომენტები ძალიან ციცი. ჭადრაკი და ფეხბურთი ცალკე თავია წიგში, ასევე არის რაგბი და რაგბი თუ ფეხბურთი. ანუ ხოდაშორის გადავჭით ჩვენ ფეხბურთის ამორო საშამ რაგბი არა ერთი, იმიტომ რომ ახლა ლოკომოტივის ბაზა იქ იყო, საფეხბურთო ბაზა იყო და ახალი შემოსული იყო რაგბი. ხო და თურმე იმდენად კარგი მაშინ ცოტა იყო თბილისში მოედნები, განსაკუთრებით მწვანე მოედნები და იმდენად კარგი მოედნები იყო, რომ ახალგაზრდა უთრა ჩვენს რას მოვაელოს შეს. იქ ავარჯიშეს უფროსი ბავშვებიო რა, ვინც ნიჭიერები ყავს და მართაც იქ ვარჯიშობდით და ვეფერებოდით მინდორსო რა. ხო და დაიწყო უცოდ რაგბის თამაშიო და ხედავ დათო კილასონიაო ჩვენი სასაგადო მორაგბე, ქუსუს უტყავსო იმას, მაშინ არ იყო ეს პლასმასის დასადები ბურთებში.
უნდა ზუ და რატო აუხსნათ მაგოლოს რომ ჯარიმის დასარტყმელად სტადიონსა ესე ხრი და სპეციალურად პატარაზე ჩაიდოს. ეხლა პლასმასებია და პირდაპირ დებენი, მაგრამ მინდორი არ გააფუჭო და გავგიდიო და უკვე დათო რა შემიო და ჯარიმე უნდა დავარტყაო. რათ უნდა ბიჭო მაგასაც რამდენსაც ინენე შევაგე. აბა მოდი ერთიო რა და მისულა საშა და შიშველი ფეხი 3 და 3 შეუდიო და აუ გადმოდიო რა ჩვენც არ ვიშიო რა უთქიათ რა. არა საშა უთქი არა. აბა რა შეიძლება უნდა 100 მეტრიანი კარებია და კარებში არავინ არ ადგას. ო ალექსანდრე ჩიოძის იუმორი საკვეთო ცნობილია. კი, ბევრი იუმორისტული მომენტები აქვს შეტანილი. ასე რომ ბევრი ამის გაიგებს. კი, და ერთ-ერთი კიდე სასაცილო მომენტია, ბრეჟნევი ხა პატარა თაობა არის ბრეჟნევი ვინ იყო? ეს იყო საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი, ესე რომ ვთქვათ. კომუნისტური პარტიის გენერალ მდივანი იყო საბჭოთა კავშირის შანდა რო ყველაზე მთავარი კაცი. და ცოტა მაუყარდა ხოლმე რა და ერთ-ერთი თამაშია საბჭოთა კავშირის ნაკრების და ბესკოვი მსხვილი ნაკრების შემოსულა გასახლებში რომ ბიჭებო დღეს ბრეჟნევი ესწრება თამაშს და აბა თქვენ რა შემო მოიგონ თურქეთს ხვდებიან რა ხო და საშა მიყვება მე რომ ესე იგი რომ მოვიგეთ 4-0-იო გუნდის კაპიტანი ვარო და ესა რა ქვია შემოვიდა ბრეჟნევის თანაშემწეო და კონიაკის სუნი ალდისო რა და მიყვებაო რომ საშა მთელი ჩვენი ოჯახი შენი გულშემატკივრები ვართ და გამიხარდავ ეხლა ბრეჟნევის თანაშემწე მეორე კაცი რომ ამას გეუბნება ქვეყნისა და ბრეჟნევსო ისა რა ქვია პირველად მოინდობა თამაშზე წასვლაო და ცოტა დავარტყი თვითონ ჭიქაო და იმენა დათვრაო ცოტა მაუყარდა ბრეჟნევს ვინსაც ახლა ახსოვს ის უბრალოდ და ხო და მე ახლა როგორც თანაშემწე უკან მიუდექიო რა და ბრეჟნევი მეუბნება კაპიტანიო ვინარიო რა და აი ეს მაღალი ბიჭიაო რა და ბრეჟნევს შეუხედი ესე და უცოდ გამოფხიზდა ესეო რა კიდე ულვაშა ქართველია ჩვენი წინამძღოლიო. ბრეჟნევის თანთათი იბზოდა. ისე სხვადასხვაშორის საბჭოთა ნაკრებს ფეხბურთში ორი ქართველი კაპიტანი ყავდა მურთას კუცილავა. არ უნდა დაგვაუწყდეს და ეს ნიშანდობლივი ამბავია იმ ხელა ქვეყანას. ორი ქართველი კაპიტანი ორივე არჩია გუნდმა. თან გუნდმა ეს ამნიშნავდა. ხო და წარმოიდგინეთ ორივე არჩევას ესწრებოდა იმდროინდელი საბჭოთა კავშირის სპორტის ასე ვთქვათ მინისტრი და რუსი მინისტრები უნებრია და წარმოიდეთ იმათი გაოგნება რომ გუნდი დგება და ამბობს რომ ჩვენი კაპიტანი და იყოს ჩვენ არჩეული ყავს მურთას ხურცილავა ან კიდე ალექსანდრე ჩივაძე წარმოიდგინეთ როგორი შექსპირის დაარტუშას ამბავზე რა ეს არის საოცარი ამბავი მოკლედ ჩვენი დათო ყიფიანი ჩვენი ცხონებული სასქედო ვარსკვლავი თუ გახსოვთ მე ხა შენ პატარა ხარ და მე მახსოვს რომ დათო ყიფიანი კითხულობს შექსპირის ორიგინალში და რაღაცა და მაშინ ინგლისური ცოდნა იყო მაშინ საბჭოთა კავშირში ნუ რა ვიცი ხა და დათო შექსპირის კითხულობს მაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ დათო უგანათლებული ადამიანი იყო ვიცით ახლა ექიმების ოჯახიდან და მოკლედ ჰამბურგში არის 79 წელი ჰამბურგში არიან თურმე და დათოს უთქია რომ გუცაევი ნუ ყველაზე მაკასოს მაგრამ ეს ორი გამორჩეულია და საშასთვის და გუცაევის უთქია რომ წამო რა შტეფსელები და ისინი მაგინეთ რემონტს ვაკეთებს ახშიო რა და სურათია არის კიდევა წიში ეგ სურათი ცნობილი სურათია რა ო ფორმის garaში არის, რა ჩო ჯინსები და ხო გამოჩდება. ხო და წავიდნენ, ეხლა ბაზრობა ჰამბურგში არისო, მაგრამ ჩვენები მაღაზიაში იყიდიდეთ ჩვენთან იყო. როჭირდა. აჭირდა რაღაც ლუსტრა და შტეფსელი და წავიდნენ და იყიდეს რა. ჩამოვიდნენ და ბობა მითხრა ერთი ორთვის მე წამოერთი ნახოთ კიფომ რა რემონტი გააკეთაო რა და წავყევითო რა. მივედით რემონტია საოცარიო რა. ესე იგი აი მოგვეწონავ და მე ორ თვეში ბინას მაძლევენ ახალ ბინას ხო და უთხარიო ყიფოს რომ მითხარი შენი ხელოსანი რომ ბარი მამას გავაკეთებინებო რა არაო რა შეეშიო ყიფო მერტი ისა რა ცოტა ნერვიული ტიპია და მე დავოვა ეგრევე ეგრევე დავიჭიეთ რაღაცა რომ რაღაცა მოხდა ისეთიო და ხარ ახან მე დავოვა ამში თელ დინამოს ერთ წოდიმებაო და ეხლა გვინდა რომ გამოტეხოთო და საშამ უთხრა და არტუშა ქვია ხელოსანს ხო და აბა არტუშა რა ხდება რაღაცა მეც რემონტს ვაკეთებ და იქნება მეც გამივიღე და ხო და არათო შემეშვითო რა ეს ფეხბურთელები მაზალო ხალხი ხართო რა ხო და ეგრევე დავიწიე ეს ახლა რა ხდება რა? ნუ სახლი არის დიდი, ბუნებრივია, ეს არტუშა არის, ისა რა ქვია, გამნათებელი, ელექტრიკი ასე ვთქვა. ელექტრიკი არტუშა და მოკლედ უთქვია, კიფოს თუ კიფო ახლა აი ეს ორი ისაო მართულიო და დაადე ერთმანეთს და მე გავალო გარეთ და ანუ წრედი ხო უნდა შეიძლება და ის სოჩი კი ასე ვთქვა რა, მიცხელი ხო უნდა დატრიალდეს. ხო და მოკლედ ნახო და გული მიხვდები რომ ყველაფერი კარგად გამიკეთებ ცნობილი ხელოსანია თუმცა არტუშა რა დიდი გამოსილებით ხო და გავედიო საახლე არის ცხენი გაჭენდება იმ ხელავ რა და მოკლედ ხო და გავარდიო მოკლედ იმაში რა ქვია და უკვირი ყიფო დაადე დავადე არტრიალებსო გავგიჟდიო რა მოედი კიდე გავედიო
დაადე დავადე კიდე არ დავ გავგიჟდიო მომედი აბა როგორ ადეფო და თურმე ყიფო ესიადებს რა ეს ხო ხო და ნუ მეტი ხوار გინდა მე დავავაზო თელ დინამოს მოვდეს რა და მე მაინც ყიფო დავიცავ ჩვენ ძმაკაცებო დაადე კი რა მიადე უნდა გეთქვა ხო ერთ სამი ვიცი რომ ეს ჩვენი საჩუქარია მოკლედ აი ეს და კიდე არაერთი ძალიან საინტერესო ისტორია მამუკა გვარაცხელიას ისში პროფესორი შეგიძლიათ რომ მომეკითხოთ მე მადლობა უნდა გადაგიხადო რომ აი ესეთი საინტერესო მნიშვნელოვანი ისტორიები შენ შემოუნახე აი ამ თაობასაც და მომავალს კიდე სათაჩორი QR კოდები და დავამთავროთ სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მამუკა გვარაცხელია ჩვენი ისტორია ეს იქნება ჩვენთან რჩება ხო კი ბატონო მე ვიყავ